სახალხო დამცველი მედიასაშუალებებს მიმართავს გიორგი ტუღუში ჟურნალისტებს პროფესიული სტანდარტებისა და ეთიკის ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს. საგანგებო განცხადების მიზეზი ის ვიდეო-ჩანაწერებია, სადაც ჩანს, როგორ უშლის ზოგიერთი მედია-ჯგუფი კოლეგებს მუსაობაში ხელს, ნაწყვეტი ომბუდსმენის მიმართვიდან. აუცილებლად მიმაჩნია ინფორმაციის მოპოვების დრო ჟურნალისტებმა დაიცვან ეთიკის ნორმები და პროფესიული სტანდარტები. სამართლიანობისა და პატივისცემის დაცვით მოეპყრონ ყველა ფიზიკურ და იურიდიულ პირს. მიუღებლად მიმაჩნია სხვა საინფორმაციო სააგენტოებისა თუ მედიასაშუალების წარმომადგენელთათვის შეურაცხყოფის მიყენება და მათთვის პროფესიული საქმიანობის განხორციელების დროს დაბრკოლებების შექმნა. მოუწოდებ ყველა მედიასაშუალებას თავი შეიკავონ ისეთი ქმედებებისგან, რომელიც შეურაცხმყოფელია სხვა კოლეგებისადმი, პროვოცირებას უკეთებს კონფლიქტს და ქმის დაპირისპირების საფრთხეს. ეს არის გიორგი ტუღუშის განცხადება, რომელიც დღეს გავრცელდა.